რატომ გაჩეხეს თელავის ცენტრალურ მოედანზე ცაცხვისა და ჭადრის ხეები? ამ ფაქტს უკვე მოჰყვა ადგილობრივებისა და პოლიტიკოსების პროტესტი. ახალი მემარჯვენეები ამბობენ, რომ ის, რაც სტიქიას გადაურჩა, ხელისუფლება მიზანმიმართულად ანადგურებს. ოპოზიციონერის განცხადებას უსაფუძვლოს უწოდებს თელავის გამგეობის წარმომადგენელი. გამგეობაში ამბობენ, რომ ხეების მოჭრის მთავარი მიზეზი თელავში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებია. ხეები, რომლებიც თელავში მოსულ სტიქიას გადაურჩა, სამწუხაროდ ნაციონალური მოძრაობის პიარმა იმსხვერპლა. დღეს თქვენი თვალით ნახეთ, როგორ ჭრიან ხეებს, რომელთა გაზრდასაც აცლეულები დაჭირდა. და ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ რეაბილიტირებული, შეღებილი ფასადები გამოჩნდეს. ხეები თელავში დაზიანებული იყო რამოდენიმე წელი. იბელი გადაბელვა ხდებოდა, რამაც ჩვენ შევისწავლეთ და ხეები დაზიანებული იყო და ვეღარ ციყრიდა და იმ მდგომარეობაში ვერ მოდიოდა. აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ მოჭრილიყო, მან გაკეთდება ველობილი კი და ფაქტიურად პარკინგის საშუალებაც გვექნება.